გამარჯობა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით TSU-ს მე-11 კორპუსში, განივში, სადაც ჩვენ ვატარებთ Game Jams. დარეგისტრირებულია საკმაოდ 100 ადამიანამდე დაახლოებით. რამდენი გუნდი არის ზუსტად არ მახსოვს, იმიტომ რომ აიმატებია დღეთა განმავლობაში ახალი ნაკადები და ეხლა ჩვენ უნდა ჩავიდეთ, იმიტომ რომ თორნიკემ უნდა ჩაატაროს პრეზენტაცია და უფრო დეტალებში მოუთხროს ხალხს რა და როგორ გააკეთო. მოკლედ, მარტივად რო აგიხსნათ, Game Jam-ი რა არის? მოკლედ 48 საათის განმავლობაში ვიკრიბებით გუნდები, ვიკეტებით ერთ სივრცეში, გარეთ გასვლა შეგვიძლია, მაგრამ არ არის სასურველი და 48 საათის განმავლობაში თემას დაგასპოილერებთ, ეს არის Control the Environment. ამ თემის გარშემო გუნდებმა უნდა შექმნან თამაში, ყავთ საკუთარი არტისტი, თუ ვისაც არტისტი არ ყავს, იყენებენ AI-ს და ქმნიან თავიანთ ასეტებს. თავარი ლოგიკა არის, რომ ამ დროის განმავლობაში შეიქმნას თამაში, რომელიც იქნება თამაშებადი, შემდეგ ჟიური შეაფასებს და გამოვლინდება გამარჯვებული. გვაქვს 3 ადგილი და საპრიზო ფონდი და მინდა რომ მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენს crowdfunding-ში მიიღო მონაწილეობა და ერთი თეთრიც კი გაიღო ამ ღონისძიებისთვის. თქვენ გარეშე შანსი არ იყო, რომ ეს ყველაფერი გამოსულიყო. აქედან გამომდინარე დიდი მადლობა ყველას. ყველა მიცით თქვენ თავზე ხა ვის გიხდით მადლობას. საპრიზო ფონდი რაც შეეხება არის პირველ ადგილზე არის 1000 ლარი, ხოლო მეორე და მესამეზე სიმბოლურად არის 500 ლარი. დანარჩენი თანხები ყველაფერი დაიხარჯა ორგანიზაციულ საკითხებში, რასაც ორი დღის განმავლობაში თქვენ და environment-ში გამოიყენებთ. ძალიან საინტერესო ორი დღე გველოდება ჩემი აზრით და ძალიან მაგარ თამაშებს ვნახავთ და ძალიან მაგარ ტექნიკურ ჩელენჯებს. დავიწყოთ ახლა გუნდებით, წესებით და ლოჯისტიკით. მოკლედ, როგორც იცით, გუნდში მინიმუმ შეიძლება იყოს, ერთი კაცი, არ გვაქვს რაიმე სახის strict rule მაგისთვის და მაქსიმუმ არის 5 კაცი. აქ ხედავთ მონიშნე რამოდენიმე ადგილები, დაახლოებით ესეთი სიტუაცია სამივე აუდიტორიაში, რომ დაждდებით მაგიდაზე, იქვე ნახავთ დენცკვიტებს, რომელსაც დასატანად გამოიყენებთ და ასევე იქ ნახავთ იზერნეტის კაბელს. რაც შეეხება დარჩენას, ეს თქვენზეა დამოკიდებული, შეგიძლიათ დარჩეთ დღეს, ჩვენ ვრჩებით, რომ ყურადღება მივაქციოთ ყველაფერს, აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ დარჩეთ და იმუშაოთ მთელი ღამე, არანაირი პრობლემა არ არის მაგაზე. თუ არ გექნებათ მაგის სურვილი, შეგიძლიათ წახვიდეთ სახლში და ხვალდილით მოხვიდეთ. ანუ იდეაში ეს 3 ოთახი გვაქვს და უნდა გავნაწილდეთ როგორც თქვენ მოგესრულებათ ისე. მოკლედ, ეგეთი აპდეიტი გვაქვს, რომ ორგანიზატორობა ძალიან მოსწყენი ამბავია. საკმაოდ. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ ერთ-ერთ გუნდს შევერთდებოდი და მეც ეს დღეები ტყუილა რო არ ვიждდე და მოსაწყენ ორგანიზატორობაში ვარ ვიყო ჩართული, რაღაცას გავაკეთებთ რა. და ჩვენ ვაკეთებთ ხა თამაშს, რომელიც იქნება ამირანის, მიჯაჭვული ამირანის ლეგენდაზე და მე დეტალებს არ მოყვები, რომ ვიღაცებმა რაღაცები არ გაიგონ. ვაკეთებთ ლავორი დიში და ვწერთ ლუაზე. 2D იქნება top-down პერსპექტივით. და მე მგონი საინტერესო მექანიკები გამოგვივა, იმიტომ რომ მე სუპავს ვკითხე რაღაცეები და რაღაც იდეები მაქვს, რჩევები. ამიტომ რა ვნახოთ რა გამოვა. ხო, TikTok-ები გვექნება კიდე ცოტა ხანში, პრეზენტაციები მაქვს მაგისთვის მოსამზადებელი, მაგრამ მოვასწრებთ მე მგონი ყველაფერს. გამომდინარე იქიდან რომ უამრავი ორგანიზაციული საკითხი იყო მოსაგვარებელი, მე გადაწყვეტე რომ არ მივიღო მონაწილეობა როგორც მონაწილე უშუალოდ და ამის მაგივრად უბრალოდ ვიქნები ჟიური და შევაფასებ მონაწილეების რაღაც შექმნილ პროდუქტს. ხო, თორნიკე თავისთვის არის რაღაცა კოდს წერს და ეხმარება ერთ-ერთ მონაწილეებს და ვნახოთ რა თამაში გამოვუვათ, იმიტომ რომ მე ძალიან მაინტერესებს პირადად თორნიკეს რაღაც game development-ის სკილები. მართლა. მოკლედ დღეს სტარდება Game Jam-ი დევთერაპის ორგანიზებით. და ესე დაემთხვა, რომ მე ვიყავი აქეთ საქართველოში და თორნიკემ დამირეკა, როცა საგაჩნდა ეს იდეა და გადავწყვიტე, რომ დავხმარებოდი ბიჭებს და ასევე ყოფილიყავი ჟიურის წევრი, ასევე დავხმარებოდი ორგანიზებაში. დღეს არის ძალიან კარგი სიტუაცია ზოგადად. Game Jam-ები ძალიან მიყვარს, მეც ვიღებდი ხშირად მონაწილეობას, როცა ვიყავი აქეთ. პირველ Game Jam-ზე ეს იყო 2014-ში. მივიღე მონაწილეობა და გავედი მე 3 ადგილზე, როგორც მახსოვს, შემდეგი იყო თავისუფალ უნივერსიტეტში, იქაც
არ მყავდა გუნდი, მაგრამ მივიღე მონაწილეობა მარტომ და მოვიგე საუკეთესო დიზაინი თუ სწორად მახსოვს. ზოგადად game jam-ებს აქვს ძალიან დიდი დატვირთვა game dev-ის განვითარების კუთხით, იმიტომ რომ აქ game developer-ები ხვდებიან ერთმანეთს, იზიარებენ გამოცდილებას, აკეთებენ თამაშს ამ შეზღუდულ დროში. ეს არის ძალიან კარგი გამოცდილება ზოგადად როგორც პროგრამისტებისთვის, ასევე არტისტებისთვის, ხმის დიზაინერებისთვის და ძალიან კარგია თუ ხშირად ჩატარდება ასეთი ევენთები და დაეხმარება ზოგადად ამ სფეროს განვითარებას. დღევანდელ ამ მიმდინარე ევენთზე ვიქნები ჟიურის წევრი და შევაფასებ ძირითადად თამაშის ტექნიკურ მხარეს, ანუ ძირითადად gameplay როგორ იქნება გაკეთებული და ძირითადად დაუსვავ კითხვებს მონაწილეებს თუ რა ამოცანა როგორ იგზით გადაწყვეტეს. ეგ იქნება პირადად ჩემი მოვალეობა. ასევე საღამოთი დღეს შაბათს გეგმავ რომ წავიკითხო პატარა ტექნიკური პრეზენტაცია, ეს სახელად ray tracing-ი AAA თამაშებში, რომელიც წესით უნდა იყოს საკმაოდ საინტერესო მონაწილეებისთვის. და ბოლოსკენ ალბათ ყველა მონაწილეს უსურვებ წარმატებას და კარგი თამაშის შექმნას ამ 36 საათის განმავლობაში. Game Jam-დან Game Jam-ებზე მონაწილეობ 2014 წლიდან ძალიან სიმბოლურია ეს დღე, ეს ივენთი ზოგადად ჩემთვის, იმიტომ რომ მე ვარ პირველი Game Jam-ის გამარჯვებული საქართველოში, რაც ჩატარდა. ეს თამაში სულ ვამბობ ხოლმე, რომ ჩემი გულია Alter World-ი გავაკეთე ჩემ მეგობართან ერთად. ჯგუფელები ვიყავით აი აქ ამ შენობაში, აქედან დაიწყო ჩვენი მეგობრობა. და ეს იყო ჩემი პირველი, ეს თამაში იყო ჩემი პირველი გასვლა, ასე ვთქვათ, პირადი კომერციული პროექტებით, როგორც ასე ვთქვათ, ოფიციალურად indie game developer-ი. Game Jam-ის ყველაზე დიდი უპირატესობა და ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ ჩვენ გავიცნობთ ჩვენაერ უამრავ გულანთებულ ადამიანს, რომელსაც თამაშები უყვარს. და ამავე დროს შეიძლება ჩვენი მომავალი თიმიც ვიპოვოთ, რომელთან ერთადაც თქვათ რაღაც ჰიტებს გავაკეთებთ რა. მაგრამ თავარი, რასაც Game Jam-ის მონაწილეებს უსურვებ, არის ის, რომ როდესაც თამაშებს მორჩებიან და გააკეთებენ, მნიშვნელობა არ აქვს გაიმარჯვებენ თუ არა, თავარია, რომ ეს თამაშები დაამთავრონ და მიიყვანონ საბოლოო დასრულებულ პროდუქტამდე. თუ კი რამე ჯემში მიმიღია მონაწილეობა, ყველა თამაში მაქვს დასრულებული და გაშვებული. შარშან ბოლო ჯემში მივიღე მონაწილეობა ჩემ შვილთან ერთად უკვე აწი 9 წლის ელენესთან ერთად, რომელთანაც გავაკეთე ძალიან მაგარი თამაში. შემდეგ ეს თამაში განვითარდა, გავაკეთე პატარა ინვესტიცია, ასევე ავიყვანე დიზაინერი და ეს თამაში უკვე ისეთ დონეზეა, რომ მხოლოდ აი ვთქვათ კონტენტის დამატება საჭირო და წელს სავარაუდოდ შემოდგომით დამთავრდება. ხო, და ყველაზე მთავარი ეს თამაში ქონდა წაღებული Digital Dragons-ზე 1-2 თვის წინ პოლონეთში გამოფენაზე. ვარ ამ ჯემში ვარ ჟიურის წევრი, ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობ პირველ რიგში როგორც ორგანიზატორი, ძალიან სპონტანურად დაიგეგმა, აი ზუბას ჩამოსვლაც დაემთხვა. და ეს ძალიან დიდი შანსი იყო, რომ გამოგვეყენებინა და ყველანი ერთად შევკრებილიყავით. თავიდან თითქოს ვიფიქრეთ, რომ online იყოს, მაგრამ Game Jam-ის მუღამი ის არის, რომ ანუ ფიზიკურად ადგილზე უნდა იყო, აი ადგილზე პირისპირ უნდა შეძლოთ თამაშის, ასე ვთქვათ, თამაშის შეთანხმება და დამთავრება, ასე ვთქვათ, რაღაც დონეზე გამოტანა. მე ყველა, როდესაც პრეზენტაცია იყო, მე ყველას ძალიან მინდოდა, რომ შემეხსენებინა მონაწილეებისთვის, რომ ხელოვნური ინტელექტი კარგია, დახმარება, როდესაც ვიყენებთ ან ChatGPT-ს ან რამეს, მაგრამ ბევრი არ უნდა მოგივიდეს, იმიტომ რომ ვეცადოთ, რომ ეს თამაში იყოს ჩვენი, აი მაგიტო ვახსენე, რომ თამაში სული უნდა ჰქონდეს, უნდა ეტყობოდეს, რომ რაღაც ხელოვნურმა ინტელექტმა ან რაღაც მანქანამ ჩვენს მაგიერ არ მიიღო გადაწყვეტილებები და კრეატიულობა მაქსიმალურად ჩვენია. ჩვენს მიერ. შევაფასებ gameplay parts. შეიძლება fun fact, უფრო სწორად fun factory უფრო მინდა შევამოწმო. აი რამდენად fun არის.
და ასევე დღეს ან ხვალ მე მექნება ერთი პრეზენტაცია, ამ პრეზენტაციას ქვია Indie Game Culture. ეს არის ჩემი სავიზიტო პრეზენტაცია, იმიტომ რომ ყველაზე მეტად აინტერესებთ და დამწყებებს, საიდან დავიწყო, როგორ დავიწყო და მე მოვყვები საიდან დავიწყოთ, როგორ და ასე შემდეგ, აი რა სირთულეები შეიძლება შეხვდეს ადამიანს აი ამ გზაზე. Game development არის ძალიან რთული, ტექნიკურად როგორ მზადაც არ უნდა იყო. ყველაზე რთული მომენტი ეს არის მენტალური ჯახი საკუთარ თავთან, როდესაც შენ მარტო ხარ პროექტში, შენაკეთებ ყველაფერს და ასევე არ გაქვს რაღაც ზუსტი შედეგი. ყველაფერი სწორია, ასე ვთქვათ, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ მაინც ეს fun factor-ი ან ზოგს მოეწონება, ზოგს არა. და ამ ყველაფრის ერთად დატევა საკუთარ თავზე ეს არის ძალიან დიდი სირთულე. ამას მოვყვები ჩემი ბოლო ყველაზე წარმატებული პროექტის მიხედვით, რომელსაც ქვია Drift King-ი და რომელიც კომერციულად საკმაოდ წარმატებული გამოდგა. გუნდები უკვე რამოდენიმე საათია სხედან და მუშაობენ აქტიურად და მოდი ახლა მივიდეთ და გავისაუბროთ ყველა მათგანს რა პროცესში არიან, რა პროგრესი აქვს და ასე შემდეგ. გამარჯობა მეგობრებო. ორი სიტყვით რო გითხრათ, რა საკეთებთ, რა პროცესში ვართ და რა თქმა უნდა დეტალურად არა. თამაშს ვაკეთებთ და დასაწყისის პროცესში ვართ ახლა. ხო, ორი და თამაშს ვაკეთებთ კოდოძე და კოსმოსურ თამაშს ვაკეთებთ. სადაც მეტეორების კონტროლი შეგიძლია ერთმანეთს მულტიპლეიერსთან. ხო. მეტი დეტალი ახლა რამე ჩელენჯები გამოწვევები ხო აქვს რის მოგვარებასაც ცდილობთ? კი, მთავარი ჩელენჯი არის ფიზიკის გათვლა რა. როგორ ხო, გვინდა რომ ტრაქტორ ბიმი გქონდეს, რომელიც აკონტროლებს ამ მეტეორს და გრანაერტ გავისროლოთ ეს მეტეორი, ხო? და ეგ არის ყველაზე რთული ნაწილი. მაგას თუ მოვაგარებ, თამაშიც გვექნება. წარმატებებს გისურვებთ. შენ რას წერ? წერ რამე? არა, ვათვალი. აი, მეგობრებო, ორი სიტყვით რო გითხრათ, რა საკეთებთ, რა ფაზაში ხართ, რა პროცესში ხართ? თვითონ პროექტის იდეა რა არის თუ ეხლა რას ვაკეთებ? აი, რაც გინდათ, ნებისმიერი რამე, რა ფაზაში ხართ, ეთლის. ხა სპრაიტებს ვამზადებ, ბევრი არ მაქვს დამზადებული, ანუ ჯერ რამოდენიმე შესაძლებლობის სპელის სპრაიტი არის და ეხლა მაპის იმოძად პერსონაჟის სპრაიტს ვამზადებ, ესენი კოდს წერენ დაგენერირების, რომ roguelike-ია იქნება დაახლოებით და დაგენერირდება და მაგის კოდი ეწერება აქ. და wave function collapse-ით და ახლა ვცდილობთ ანუ sysdll-ის იმპორტს. ეს სიც ჩვენი კოდია. შვენი არის. აი, ამოიქით წავიდეთ. აბა, თქვენ რა საკეთებთ ახალგაზრდებო? ვაკეთებთ, ვადეველოპერებთ ამ ირანზე თამაშს. საკმაოდ კარგად მიდის პროცესი. კარგად ვიყოფთ შეჯერებით მექანიკებს და ტასკებს. შენს დაამატები. ამის ხოლ დაამატები. არა, მივდივართ რა ერთი ტემპით. რაღაც გამოვა რა. წარმატებებს გისურვებთ. აი, დამოიგით ოთახში წავიდეთ ახლა. ნახოთ იქით რა ხდება. რა ფაზაში ვარ? ჯერ იდეის ტუტორიალს ვაკეთებს. დავტესტავ სხვადასხვა მექანიკებს. იმპლემენტაციაზე ვართ, ასე იგი. კი ბატონო. დავიწყეთ რა. რამე ჩელენჯები არის თუ ჯერ არა? კი, ბევრი. ვაფშე ნოლი გამოცდილება გვაქვს game dev-ში რა. და ყველაფერს ახალ ვსწავლობთ რა. შვენიერი, მეც გაქნობით თუ არა, მე მენეჯერული game development-ს გამოსtildeება. მეც ნოლი გამოცდილება მაქვს და game dev-ის სამწუხაროდ ჩემი არ არის და ამიტომ არ ვიღებ მონაწილეობას. ამოვაკეთ. აქეთ რა სიტუაცია გვაქვს მეგობრებო? ერთად ხართ? ოკეი. აი, წამოუკან წავიდეთ. აქ რაღაც Half-Life-ის ლოგო, სხვათა შორის, ძალიან მესია მონა ეს საკითხი. აქ რა მდგომარეობა გვაქვს მეგობრებო? რავი, ხატავ და მექანიკებს ვაკეთებ ჯერ. ხატავ და მექანიკას ვაკეთებ და რავი, აგერ იმას გაჩვენეთ რა ქვია. კი. აგე, კომპრესია. ის ანახე როგორ კვდება. ჩაუ. დავშალე. უკვე სპრაიტები გადავიტანდეთ. შვენიერი. რა, ეს ბრუტალად კვდება და რავი, მოკეთ თოკი ესა და კანალიზაცია და მოკლედ ყველა. ძალიან კარგი. თქვენ სამნი ხართ ერთად? ყველანი ხო? აჰა, შვენიერი. ჩემი სტუდენტები აკადემია 77 და მოკლედ ბოლო კვირები გვაქვს. ბოლო რამდენიმე ლექცია და ძალიან კარგია რომ ეს game jam-ი დაემთხვა და მოვლენ და ძალიან მაგარ გამოცდილებას მიიღებენ. ფინალურსაც გაუტარე ალბათ. ფინალურს არ გაუტარე, მაგის იმედი არ აქონეთ, просто
ნუ დაეხმარებათ ძალიან რაღაცაში. მე ვარ მკაცრი ბიჭო? ეს არ გიშო. ჩემზე მობიერი თუ ვინმე არსებობს. ეგრეა ნამდვილად, კი. ამოიხა იქით, აქეთ მარტო ხარ ხო გუნდში, როგორც მახსოვს? როგორი პროგრესი გაქვს, რა ხდება რა სიტუაცია? ჯერჯერობით რაღაცებში ვერ ვემთხოვე, მაგრამ გავიტანთ ამას. აჰა, ოკეი. აბა, ორი სიტყვით რო აგვიხსნათ, რა სიტუაციაში ვართ, რა ფაზაში ვართ? მისკინათ. ვაკეთებ ჩვენს აუდიოს აკეთებს, მექანიკას აკეთებს, ვიზუალს ვაკეთებ და იდეაც გვაქვს და ვაბიოთ გარკვეულ. თქვენ პროგრამისტი ხართ თუ აუდიო ხმის პროგრამირების მიმართულებით სწავლობ ბავშვებად, უბრალოდ აუდიო დიზაინით დაინტერესებული ვარ და ცალკე ვითარდები ამ სფეროში. ამ დაგჭირდა და გამოიყენე. კი ბატონო, კი. მადლობა დიდი. წარმატებებს გისურვებთ. აქეთ აქ რაღაც საინტერესო 3D რაღაც ხდება. გამარჯობა. ორი სიტყვით გაგვიზიარო, რა ხდება, რას აკეთებ? მოკლედ, თემა არის ისეთი, რომ ყველა წავიდა ავატარზე, ხო? მაგრამ ჩვენ წავედით ავატარზე. ასე რაღაც გაკეთება მინდა რა, მთელი ცხოვრება მინდა რომ გავაკეთო ისეთი შეგრძნება, რომ მაუსი არის შენი ხელის ნაწილი. ამიტომ მაუსის ყველა მოქმედება ისეთია, ანუ როგორც ხელს ამოძრავებ, ისე გადავა სამყაროში. მარჯვენა კლიკი, მარჯვენა ხელი, მარცხენა კლიკი, მარცხენა ხელი და სკროლიც წინ გაწევ თუ უკან გამოწევ, მოთამაშის მაგას აკეთებს. გარემოს გარდაქმნი იმის ხედავთ, რასაც დავუმიზნებ, აი მაგალითად ახლა მაქვს აწყობილი პლატფორმა, რომელიც მიწიდან ამოდის და უბრალოდ რასაც გინდა იმას აკეთებ. მინდა ძალიან სპიდრანული თამაში გავაკეთო, რომელსაც ერთხელ ითამაშებს ვიღაცა და სიტყვაზე არ გამოუვა და ვერ მიხვდება რა ხდება, მაგრამ მეორეჯერ ითამაშებს და მერე დაამუღამს, რომ ასე თუ გააკეთა, უფრო მეტ მოძრაობას იღებს, ვიდრე უბრალოდ პატარა ნახტომებით. ვაუ. ძალიან ლამაზი რაღაც ჩანს. ნახლა გამო მე ველოდები ძალიან. მადლობა, მართალ 1-20 საათი. ოკეი. აქ რა ხდება მეგობრებო? რა სიტუაციაში ვართ, რა ფაზაში ვართ, რას ვაკეთებთ? თამაშის პროგრამისტი, ეხლა ვაკეთებთ 2D თამაშს ვაკეთებთ, 2D აურჩეთ, იმიტომ რომ Unity-ში ვაწყობთ ძრავზე. 2D აურჩეთ, იმიტომ რომ უფრო მეტი გამოცდილება გვაქვს და არ გვინდოდა ძალიან, ასე ვთქვათ, ცუდ სიტუაციაში ჩავარდნილიყავით. თან 2 დღე გვაქვს და დროც ცოტა, ამიტომ ვაკეთებთ პაზლ თამაში იქნება, მოთამაშეს როგორც მოძრაობა, ისე შეიძლება თვითონ გარემო შეცვლა. ექნება ასე ვთქვათ მაგიური კალამი, რითიც შეიძლება პლატფორმების ზომებში გაზრდა, სცენარეების წამოწევა, ასე ვთქვათ, გაზრდა, სცენარეების გაზრდა შეიძლება, წყლის გაჩენა შეიძლება და ასე ვთქვათ პაზლი იქნება რა, საინტერესო თამაშია. სამივე დეველოპერები ხართ? მე პროგრამისტი ვარ, ჩემი გუნდელი საბა და საბა აკეთებენ ნახატს. არც. შვენიერი, წარმატებებს გისურვებთ. როგორც ხედავთ, so far ძალიან კარგი აქტივობაა. დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგი პროდუქტები დაიდება, თამაშები. და ხო, წინ გვაქვს ეს დღე, ხვალ მეორე დღე და ხვალაც ვკითხავთ ბიჭებს რა იქნება, რა ფაზაში არიან და ასე შემდეგ. შევხვდებით მალე. მოკლედ, ეხლა გვაქვს ყველაზე საინტერესო მომენტი ხოლმე, რაც ძირითადად game jam-ზე ჰაკათონებს ტარდება ხოლმე. ისტორიულად მე ეგრე ვიცი და ეგრე მასწავლეს ოდითგანვე, რომ TikTok-ები ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ჰაკათონებისთვის, game jam-ებისთვის, იმიტომ რომ მაინც ხალხი არის შეკრებილი და მოდი პატარა მითაფიც მოვაწყოთ. აქედან გამომდინარე, ეხლა დღეს გვექნება 2 თოქი, ხვალ გვექნება 2 თოქი. დღეს ეხლა მე და ზუბა წავიკითხავთ სხვადასხვა თოქებს, ჩემი იქნება ძირითადად ჯუნიორებზე ორიენტირებული, ზუბას იქნება კიდე ტექნიკურად ძალიან დახუნძლული. ზუბა ისაუბრებს როგორ მუშაობს ray tracing-ი AAA კომპანიებში და მე ვისაუბრებ თუ როგორ დავიწყებდი პირველ სამსახურს 2025 წელს, რომ ვიყო ჯუნიორი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან გაფუჭებულია ბაზარი, გართულებულია სიტუაცია და ბევრად მეტი ეფორტი ჩადება გვიწევს და უწევთ დამწყებებს დღეს, რომ პირველი სამსახური დაიწყო. ამიტომაც ყველა მოარი რო არ თქვას პროგრამირებაზე. ვეცდები, რომ გავუმარტივო გზა დამწყებებს. ამასობაში მოვიდა საღამოს 8 საათი. უკვე მონაწილეები ძალიან დაღლილები არიან და მათ შორის მეც, იმიტომ რომ დილის 8 საათიდან აქ ვარ და დღეს მონაწილეებიც და ასევე მეც ორგანიზატორი და სხვა ორგანიზატორებიც ვაპირებთ რომ ღამე გავათენოთ და სამუშაო პროცესს აუცილებლად დაგათვალიერებინეთ, მაგრამ მანამდე მინდა რომ ვესტუმროთ ერთ-ერთ ოთახს
აქ ხედავთ როგორი შრომა მიდის სერიოზული, მაგრამ მე მინდა რომ ხმის ხალხთან გასაუბროთ. ესე იგი, თქვენ ხართ ხმის ინჟინრები. მაყურებელს რო აღვხსნათ, რას აპირებთ, როგორ ეხმარებით ჩვენს დეველოპერებს, ინჟინრებს, დიზაინერებს და ამ ყველაფერზე რო ვისაუბროთ, თუ შეგვიძლია. გამარჯობა. აგიმარჯოს. ჩვენ ვართ sound design-ის თიმი პოსტრედიდან და game jam ზოგადად აქტიურად ვართ ხოლმე ჩართულები და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ზოგადად sound-ის როგორც აი მნიშვნელოვანია ზოგადად თამაშებში ეგ გავაცნოთ აქაურ დეველოპერებს და ეხა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აი ყველა მოვიაროთ და გავიგოთ მინას აპლიკაციას. ანუ ფაქტობრივად ყველა თიმთან ვისაც რაიმე ხმის განხრით ჭირდება, თქვენ იქნებით ამაზე პასუხისმგებელი, ხო? კი, მაქსიმალურად და ჩვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მათთვისაც და ზოგადად რომ აი როგორ თქვა, ზოგი დეველოპერსის ბევრი განმოსმენელი ვაქვს, რომ აი ინტერნეტ მაინც და მაინც არ აქვს ხოლმე გააზრებული, საუნდი ზოგადად როგორ მნიშვნელოვანია რა თამაშებისთვის და მე რაღაც რეფერენსები და ასე თუ ისე რაღაცნაირად ვცდილობთ რომ ყოველთვის ჩამოვყალიბოთ ის რაღაც აზროვნება რა ხედვა რომ მიხდნენ რა რამდენად მნიშვნელოვანია, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დავიხმაროთ და იდეაში მან ხო იმაზეა დამოკიდებული ხმაც თუ როგორი გარემოა და ამ ყველაფერის შერწყმა ერთმანეთთან რაღაც სინქრონს უნდა აკეთებდეს არა? ანუ გარემოს დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორი ტიპის საუნდი იქნება, რა ჟანრის, რამდენად ესეთი მაგაზე ხო აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგასაც აქცევთ ხო რა თქმა უნდა ყურადღებას. ანუ საუნდ ზოგადად ანუ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა ყველანაირ დეტალს თუნდაც მიწა რა ფერი არის და როგორი ფერია და როგორ ანუ ცოტა სველი თუ არის ანუ ძალიან ყველა დეტალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ოკეი. აქ ძალიან ჩართულები არიან და მოდი ნუ შევაწუხებთ ხალხს. ამო ბაბა ერთი იქით თუ ვინმე რამეს აკეთებს შევხედოთ. აქაც საკმაოდ ინტენსიური სიტუაცია მიმდინარეობს. ზუბა როგორი იყო? შთაბეჭდილება გაგვიზიარე შენი ლექციის და დამსწრეების, როგორი იყო? დამსწრეების და ლექციაც გამოვიდა ძალიან მაგარი, როგორც ველოდი. ბევრი შეკითხვით, რენდერზე, ბევრი რენდერზე საუბრით და ცოტა დავიღალე, მაგრამ ჯამში პროცესი ძალიან საინტერესოდ მიდის, იმიტომ რომ სამივე ოთახი რაც დავიარეთ, ყველგან რაღაცა შრომა მიდის სერიოზული და საკმაოდ დიდი კომპეტიშენია, იმიტომ რომ ზოგი 2D-ს წერს, ზოგი 3D-ს წერს და მაგაზე რას ფიქრობ, როგორი მოლოდინი გაქვს? ანუ რასაც უყურებ არის მრავალფეროვანი ჯემი, თუნდაც ძრავები რო ავიღოთ, ზოგი Unity-ს იყენებს, ზოგი Love2D, ზოგი Unreal-ს და გეიმპლეი მექანიკებსაც რასაც უყურებ, საკმაოდ მრავალფეროვანი თამაშები გველოდება და ერთი სული გვაქვს, როდის შევაფასებთ. მე ძალიან ერთი სული მაქვს და ნახოთ მოგვიანებით, როგორი შედეგი გვექნება. როგორ ახლეთ, კარგად ვარ, ძალიან დავიღალე, უბრალოდ იმიტომ რომ ხო, კი, არ ვწერ კოდს, მაგრამ მაინც ორგანიზაციის პროცესი საკმაოდ დამღლელი იყო რა. ძალიან მომეწონა დღევანდელი აქტივობა მეგობრების, მონაწილეების და ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა რა. კი, ძალიან. ანუ იქიდან გამომდინარე რომ სამ კვირაში დაიგეგმა ყველაფერი და იქიდან გამომდინარე რომ არც რეკლამა გაგვეკეთებია არაფერი, სპონსორის გარეშე აგრეთვე. სამი პოსტი დავდეთ LinkedIn-ზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამდენი ხალხი მოვიდა. მეც ძალიან ბედნიერი ვარ მართლა და მეცაც გეტყვი ვისაც ამ საკითხში ყველაზე მეტი გამოცდილება აქვს აბელას, იმიტომ რომ წინა 5 თუ რავი რამდენი game jam-ია ჩატარებული, იმანაც კი აღნიშნა. ჩატარებული არა, დაასწრებული. ნუ ხო, ანუ ერთ-ერთი თანა ორგანიზატორი იყო უმეტესწილად სულ რა. ხო და მაგ პერიოდებში აღნიშნა ის რომ ხო ძალიან ბევრი ადამიანია მოსული და ძალიან კმაყოფილი იყო მაგ შედეგით რა. ხო, საპრიზოზე თქვა რომ ესეთი საპრიზო არ ყოფილა აქ. კი ბატონო, კი. ხო, საერთოდ ეს სამ კვირაში გავაკეთეთ. კი, საერთოდ ჯამში ძალიან კმაყოფილები ვართ, მეც თორნიკეთთან დარწმუნებული ვარ ხალხიც, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი ღონისძიება გამოგვდის, ჯერ ახლა არის დაახლოებით
ჯერ ხა იწყება არაფერი დამთავრებული. და აკოპირეთ უნივერსიტეტში დარჩენას სამუშაო პროცესს დავესწრებით და ხო ხვალ კიდევ უფრო რთული და სამაგიეროდ ბევრად საინტერესო დღე გველის. ხვალ დავტკბებით ამ ყველაფრის შედეგებით ვნახავთ რა გააკეთეს ხალხმა. თან მე ძალიან საინტერესო teammate-ები შემხვდნენ. ჩემნაირები არიან, მე ხო ძირითადად ღამე უფრო პროდუქტიული ვარ ვიდრე დღე და დორაკა მეუბნება დღეს რომ მე ხალხთან მირჩევნია კომუნიკაციაო. 12-ს რო გადაცდებაო, რომ დავილოქებიო და კოდს რო დავწერო, მე ვერ ამაყენებ დილამდეო და მეთქი მეც ეგრე ვარ, ვინც წასასვლელია წავა, ჩვენ დავრჩებით, ბევრი რჩება კიდე და დილით მეთქი მაგარ შედეგზე გავალთ. ეხა წავიდეთ ჭამოთ. მაგრამ შეა დღეს უნდა დავარღვიო ყველანაირი დიეტა და სწორი კვება უნდა დავარღვიო. ძალიან ბევრი ცოტა უნდა ჩავიდე. მაგრამ შეა. კი, მინდა. მოკლედ შევხვდებით ძალიან მალე. ხვალ. გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ ჩამოვიარეთ, თითქმის ყველა გუნდი ვნახეთ, ტექნიკურად გავმართეთ მათი device-ები. არ ვიცოდი დაახლოებით იმას რომ ქაოსური დღე გქონდა გუშინ და დღეს აღმოჩნდა რომ 15 გუნდი ყავს. ეხლა ნიკა მომწერა რომ ერთი კიდე დაგვავიწყდა ჩაწერა, ანუ გამოსცემ 16 გუნდი ყავს ჯამში, რაც საკმაოდ დიდი ციფრია პირველი game jam-ისთვის, ჩვენი პირველი game jam-ისთვის. გუშინ საკმაოდ საინტერესო ღამე გქონდა. ძირითადი მონაწილეები დარჩნენ, ნახევარი წავიდა, მეც დავრჩი, სადღაც დილის 6-მდე ვაკეთებდით რაღაცებს. მე და დუარაკა ვაკეთებდით დილის 6-მდე რაღაცებს, Love 2D-ში. ლუ არ ვიცით არც ერთ ამიტომაც ცოტა გაგვაწვალა, მაგრამ რაღაცა გამოგვივიდა. ხო, ამას ეძინა. ადარდე, მაინც C# წერს რა თქმა. ხო და რავი, ნახოთ დღეს რა იქნება, სულ ცოტა ხანში, რომელი საათია? ხო, სულ ცოტა ხანში დაიწყება პრეზენტაციები. საკმაოდ strictly guideline-ები შემოვიტანეთ. იქიდან გამომდინარე, რომ დრო არ დავეკარგა და რადგან 16 გუნდია, 5 წუთიანი ლიმიტი აქვს თითოეულ გუნდს. არანაირი სლაიდები არ გვაქვს და რაღაცა ბიზნეს გეგმები როგორ გაყიდი ამ თამაშს, უბრალოდ გამოდის ორი ადამიანი, ერთი თამაშობს, gameplay-ს გვაჩვენებს, მეორე უკვე ყვება თამაშის შესახებ. ყველაზე მაგარი რაღაცა რაც მოხდა არის ის, რომ ყავდა post-red-დან მოსულები sound artist-ები, რომელმაც გამოართვეს გუნდებს თავიანთი ხედვები, როგორი საუნდები ჭირდებოდათ და გუშინვე ღამე დაუმზადეს და გამოგვიგზავნეს sound სისტემები. მადლობა post-red სამისთვის. კი ბატონო, და post-red-ი ასევე შეგახსენებთ, ვინც არ იცით და მეც არ ვიცოდი, რომ არის ერთ-ერთი კომპანია, რომელმაც მაგალითად რაღაც sound-თან დაკავშირებული თანამშრომლობა და კოლაბორაცია ქონდა ისეთ თამაშთან, როგორც არის Path of Exile 2. მოკლედ მეგობრებო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ყველას მონაწილეობისთვის. ჰაკათონების, game jam-ების და ესეთი ღონისძიებების რა თქმა უნდა ძალიან კაია თუ გაიმარჯვებთ, მაგრამ ეს არ არის მთავარი ფაქტორი. მთავარი ფაქტორი არის, რომ ჩვენი dev კულტურა არ იყოს მიძინებული, ვიყოთ გაცოცხლებულები და ერთმანეთს გაუზიაროთ ინფორმაცია, ერთმანეთს ვიცნობდეთ, ახალი ტალანტები აღმოვაჩინოთ და ცოცხალი ორგანიზმივით ვიყოთ. აქედან გამომდინარე, ესეთი ღონისძიებები არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ ღონისძიებებზე სიარული და ორგანიზებაც მოტივაციას და ის რომ დავეხმარო და ხელი გაუწოდოთ. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობას მოვხდი TSEUS ადმინისტრაციას და ამ უნივერსიტეტს, რადგან დაგვითმო ადგილი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც გაიღო ერთი თეთრიც კი ჩვენი crowdfunding-ისთვის, იმიტომ რომ ეს საპრიზო მათ გარეშე და თქვენ გარეშე და კომუნიკის გარეშე არ შედგებოდა. უღრმესი მადლობა მინდა მოვახსენო გიორგი მამალაძეს, რომელმაც უცხოეთიდან ძალიან დიდი თანხით დაგვასაპორტა და ისედაც ძალიან დაგვასაპორტა. აქედან გამომდინარე, მადლობა მას. მადლობა მინდა მოუხადო DevTherapy-ის community-ის წევრებს, იმიტომ რომ მაგალითად სტიკერებისთვის დრო არ გვეყო. სტიკერებისთვის დრო არ გვეყო და თვითონ გააკეთეს და ბევრ რაღაცაში დაგვეხმარნენ ძალიან. მადლობა რკინიგზას, მაგ სტიკერების დამენეჯებისთვის და მოკლედ
მთლიან დევთერაპის community ძალიან დაგეხმარნენ ყველაფერში. თქვენს ყველას ძალიან დიდი მადლობა ორგანიზაციულობისთვის და იმისთვის, რომ ჩემი აზრით ძალიან კარგად ჩავატარეთ ეს ყველაფერი. და ჩვენ ჟიურის რა თქმა უნდა და ბევრი მადლობა. კარგით, მოკლედ ჟიურიმ გამოაცხადა 3 გამარჯვებული, როგორც წესები იყო და დავიწყებთ. მესამე ადგილზე გავიდა ჯიმარა. ასევე უნდა ვახსენოთ, რომ ძალიან ცოტა ძალიან ცოტა ქულების ხვაობა იყო და მეოთხე ადგილზე გავიდა წავიდა მელა და ჯიმარას შორის და მათ შორის 4 ქულის განსხვავება. მამა, დამაცადე ერთიანი. გილოცავთ. მეორე ადგილზე გავიდნენ ტუტორიალ ბოს მინიონები. რა არის მამა? მაცადე მიკროფონია, მაცადე მამა. გილოცავთ. ძალიან მომეწონა მე თქვენი თამაში. და ეხა დრო დადგა გამოაცხადოთ პირველ ადგილზე გასულები. ჩემთვის ალბათ ყველაზე ფავორიტი თამაში იყო და ასევე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან და ნამდვილად ძალიან მომეწონა მათ თამაში და ჟიურისაც. პირველ ადგილზე გავიდა ხარიოტი. ხო, მოკლედ, როგორც საპრიზო ფონდი გამოაცხადა, ისე ეკუთვნის ყველას თანხები. ძალიან დიდი მადლობა ყველას და ჟიურის დაუთმობ სიტყვას, თუ რამის თქმა გინდა, რომელიმეს, რა ვიცი, რჩევა რომ მისცეთ მათ, ან რა ვიცი, ნებისმიერ რამის სიტყვის თქმა გინდათ. მოდი კი. ეს სიტყვი, რასაც ყოველთვის ყველგან ვამბობ. ეს თამაშები დაამთავრეთ აუცილებლად. იმიტომ რომ რა თამაშებიც არა მარტო რა თამაშებიც გავიდა პირველ 3 ადგილზე, ენჯინი დაამთავრე, დონსკი აუცილებლად. თქვენც ვინც დღეს თამაშები გააკეთეთ და დაიწყეთ, ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ ეს თამაშები დაამთავროთ. ეს თხოვნა 99% არ მისრულდება ხოლმე, მაგრამ მაინც ჯიუტად ვიმეორებ, რომ დაამთავრეთ ეს თამაშები, იმიტომ რომ ეს როგორც თქვენი შვილები ეგრე არიან რა. იმიტომ რომ ძალიან დიდ შრომასთან უკავშირდება, ბევრი კარგი ხალხი გაიცანით დღეს და ღამეც გაათენეთ და ბევრი რაღაცაც აღმოაჩინეთ. ამიტომ ეს თამაშები რაც დღეს გააკეთეთ, სინამდვილეში ძალიან ძვირფასი პროდუქტებია, რომელიც მართლა კარგ პროდუქტად შეიძლება გადაიქცეს და აუცილებლად გადაიქცევა და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ ახალგაზრდობა გამახსენეთ და ეს იმზე მოხდით. აი ხალხი ხართ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. მადლობა აბსოლუტურად სულ ყველას. ასე მოკლე დროში ორგანიზებული საქმისათვის რა თქმა უნდა პირველ რიგში ბატონ ავთანდილს და მადლობა ორგანიზატორებს რომ დაგვდეს პატივი და თესეუში ჩავატარეთ ეს ღონისძიება და ვისურვებდი რომ ეს იყოს ყოველწლიური. ეს პირველი ჯერი იყო და შეიძლება თლა ისე კომფორტული არ იყო ყველაფერი, მაგრამ თუ ეს ყველაფერი გაგრძელდება, პირობას გაძლევთ რომ მომავალ წელს ბევრად უფრო კომფორტულ გარემოში იქნებით და ბევრად უკეთეს პირობებს შეგიქმნით. წარმატებები და რა ვიცი. ყველაფერი საუკეთესო. მადლობა. და მოკლედ ეს უნდა ვთქვა, შემიძლია რომ არ ვთქვა. თუ იმეს დევთერაპის ჩანელი არ გაქვთ გამოწერილი და დასაბსკრაიბებული, გამოიწერეთ. ეს იქნება თქვენი მადლობა ჩვენ მიმართ. აი, ძალიან დიდი მადლობა ამ ორი დღისთვის კიდევ ერთხელ მეგობრებო და იმედი მაქვს, არ ვინც გაიცანით ერთმანეთი, არ დაიკარგებით და გააგრძელებთ ისევ მოღვაწეობას და მე მაქვს იმედი, რომ მომავალში უფრო და უფრო მაგარი ივენთებს ჩავატარებთ. მადლობა. მოკლედ, ჩვენი გამარჯვებულია ხარიოტი. ჩემით ხარი რომ გამოდიოდი რომ ძალიან ნერვიულობო და თან გადამაწევინე რიგი რომ ბოლოში ყოფილიყავით. რატო ნერვიულობდი ასე ძალიან? ზოგადად აუდიტორიასთან პრეზენტაცია მიჭირს, ჩემი სუსტი მხარია ასე ვთქვათ, მაგრამ
ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ძალიან აღტაცებული ვარ, გახარებული ვარ და რა ვიცი. მადლობა. ჯერ ერთი 15 წელს ხარ. აქედან გამომდინარე, ლოგიკურია, გაგიჭირდება, არც არ გაიკეთებია და რომ უნდა მაგას. თან ყველა ანუ ასაკი დიდი იყო, სტუდენტები იყვნენ და რაღაც დიდი იმედი არ მქონდა, ასე ვთქვათ. მესმის მაგ შეგრძნების. პირველ რიგში გირჩევ რომ შენი თავი მაგით არ და ბლოკო ხოლმე აი მე პატარა ვარ და რაღაცა პირიქით გამოდი არაფერი არ არის მაგრამ რომ წაგეგო რა არაფერი ამიტომ უნდა გეცადა გილოცავთ და რაც შეეხება პრეზენტაციები არ გამომდის რომ შენ უნდა ნახოთ ჩემი პირველი პრეზენტაცია და მაგას აღარ იტყვი ამიტომაც გააგრძელეთ დაამთავრეთ ეგ თამაში მე ძალიან მომეწონა მით უმეტეს ეს ძმების თემატიკა და რავი აი მე გპირდებით რომ თუ მაგ თამაშს დაამთავრებთ ჩემ შვილებს აუცილებლად ვათამაშებ on Steam Deck-ზეც გამოვუშვით რომ კომპიუტერთან არ დაждდნენ და აუცილებლად ვათამაშებ მაგ თამაშს გილოცავთ კიდევ ერთხელ და მადლობა რომ გვეწვიეთ ჩვენთან ახლა იმყოფება ვიდეო თამაშების დივიზიის ჰედი პოსტრედიდან როგორ მოგეწონა დღევანდელი ჩვენი ეს აქტივობა ძალიან კაი game jam იყო და ძალიან იგრძნობოდა community spirit-ი და ბევრი ვიდეო თამაში აი საინტერესო იდეა იყო რომელიც წარადგინეს გუნდებმა. კი, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო პოსტრედს რომელიც დაგვეხმარა ამ თამაშების განხორციელებაში. მე რამდენადაც ვიცი, წინა game jam-ებზეც საკმაოდ ცელი წვლილი მიგიწყვით, ხო, ამ ასეთ რაღაცებს. ისეთი რაღაცა არის, უბრალოდ ვიდეო თამაშების კეთების პროცესი უკვე საკმაოდ რთული არის და 48 საათში თავიდან ბოლომდე ვიდეო თამაშის გაკეთება ხმიანად ძალიან რთული არის და ჩვენ ვცდილობთ რომ ჩავერთოთ ხოლმე და ჩვენი გუნდის წევრები ეხმარებიან გუნდებს რომ შეუქმნან ხმა, ასე ვთქვათ, ჩამოივლიან ყველა გუნდებს და შეკვეთებს იღებენ. კი. რამდენადაც მახსოვს თქვენ იმუშავებთ საკმაოდ სერიოზულ ნამუშევრებზეც, ხო? და ამაზეც რომ მოგიყვეთ, მე მგონია რომ მაყურებელს ძალიან დააინტერესებს ეს. კი, ეს ჩვენ ზოგადად მუშაობთ როგორც აუდიო საფლაიერი სხვადასხვა დიდ ვიდეო თამაშების სტუდიებთან და ერთ-ერთი პროექტი ხარ, რომელსაც შემიძლია ვილაპარაკო და საინტერესო არის Path of Exile-ი არის, რომელიც დაილონჩა Early Access-ში და ჩვენ დავეხმარეთ Grinding Games-ის გუნდს ამ ბევრი საინტერესო საუნდის შექმნაში. ასე ვთქვათ. და ხო. ძალიან კარგი. მაინტერესებს ერთი ჩემი პერსონალური კითხვა ეგეთი. აი აქ თამაშებიდან რომელი მოგეწონა და რატომ ყველაზე მეტად? ნოუთებს ვინიშნავდი მე, უბრალოდ აი მართალია გითხრათ ჯურიმ რაც ვინც დაასახელა ეს ზუსტად შეიძლება შეცდომით მეწერო სახელები ახლა. კი, არ განა პრობლემა. დაემთხვა ჩვენი ისინი. არ მოგეწონა, ხო? კი, მაგრამ საკმაოდ ბევრი ვიდეო თამაშის კონცეფცია იყო, რომელიც საინტერესო იყო. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები პოსტრეს. ძალიან დიდი მადლობა და მეც და ისა რა ქვია შემდეგ game jam-ებზეც მე მგონია რომ ძალიან კაი community შეიქმნა და გაგრძელდება ეს ინიციატივა. კი, აუცილებლად. მადლობა დიდი. დასრულდა game jam-ი. მე ძალიან მომეწონა თამაშები, მონაწილეები. ფერას ფიქრო. ძალიან მაგარი იყო, ძალიან. არ ველოდი ნამდვილად ესეთ თამაშებს, მით უმეტეს ამასაკის ადამიანების თუ ესეთი რაღაცების გააკეთება შეეძლოთ, სრულად აღფრთოვანებული ვარ შედეგებით. მართლა ველოდი ეს შედეგებს. კი, საინტერესო იყო რომ ყველა მონაწილე იყო, ყველა მონაწილეს თამაში იყო უნიკალური, განსაკუთრებით ბავშვების და ხო, ვფიქრობ რომ ძალიან სამართლიანი იყო ეს 15 წლის ბავშვებმა გაიმარჯვეს. პირველად გზა გავიდნენ, ბავშვები რომლებიც ძალიან ნერვიულობდნენ, ეგონათ რომ ცუდი რაღაც გააკეთეს და სწორად გამოსვლის, გთხოვეს რომ გადაგვეწია და რიგში ბოლოს ჩაგვესვა, რადგან გამოცდილება არ ქონდათ, მაგრამ რეალურად ხო ხედავთ, ანუ ყველაფერი უნდა გარისკოთ. არ უნდა იყოს თქვენი ბარიერი, რაღაც თქვენი ფიქრები, იმიტომ რომ იდეაში რომც დაფეილდეთ, არაფერს არ ნიშნავს რა. ბავშვებმა გამოვიდნენ, სცადეს, ეშინოდათ, მაგრამ გაიმარჯვეს. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დაასრულებენ ამ თამაშს და ამით არ გაჩერდებიან რა. და შემდეგ უკვე ამ community-ს, ასე ვთქვათ, წვლილს დააბრუნებენ ისო community-ში და ისე თვითონაც გაუზიანებენ სხვას თავიანთ გამოცდილებებს. სანამ დავასრულებთ, შეხსენება, რომ ჩვენი სპონსორია Texi, მადლობა Texis კიდევ ერთხელ. და მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მინიმალური თანხებიც კი გაიღო, რომ ეს ორგანიზება შედგა ერთი სიტყვით და ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, community-ის წევრს, ვინც დაგვეხმარა, ზოგმა სტიკერები გააკეთა, ზოგმა რაღაცა ფულადი რესურსი და ასე შემდეგ. მადლობა მეგობრებო, ეს ყველაფერი არ იქნებოდა თქვენს გარეშე და ხო, შევხვდებით ძალიან მალე. და გამოიწერეთ დევთერაპის YouTube არხი და ჩვენთან Discord server-ზე შემოდით. მადლობა.